მე ნათია ვარ, ჯანმრთელი ჯანსაღი აღდგენილი მარადიული სული. ზაპრეშაევს, ელიხიებ პლახიებს, ნამინას კანიურობად კოპირობად ნეგატიურობას დესტრუქტირობას. მე მესამე კიდე ეს კიდე რა შენიშვნა არის, მეორე შენიშვნა. მეორე შენიშვნა კიდე ეს ხელებიდან ფულის მიცემა გადაცემით და ასე ვთქვათ რაღაცა ურთიერთობებით, ტანსაცმლის აღებით და მიღებით და რაღაცეებით ადამიანი მიდის სახლში, ხო? დაიბანა ხელები, ჩამოირეცხა ყველაფერი და სთხოვა წყლის ძალას, წყლის ძალა გამანთავისუფლე, მომაშორე, ასე ვთქვათ, აღებული ან თვალი, ავი თვალი, ან აღებული ან ავი აურა მომაშორე წყალო, წყლის ძალა, მადლობა წყლის ძალას, რაც აქვს ადამიანს გულში, უნდა თქვას ადამიანმა, რომ მომაშორე წყლის ძალო, ავადობა, უბედურება, ტურტყლები, ჯართები, ჩიპები, მიპები, იმპლანტები, რა ქვია, ცუდი აურები, ცუდი ნეკროტიკები და რა ვიცი ეხლა, ვინც იცის, იცის რაც არის ნეკროტიკები. და ჯადოები მომაშორე უფალო უნდა სთხოვოს ადამიანმა ღმერთს და წყლის ძალას და მერე დაიბანოს, დარეცხოს ტანსაცმელი რაღაცა, ხელები დაიბანოს კარგად, თუ ცოტა ასე ვთქვათ, მარილიანი წყლითაც თუ გადაივლებთ ხელებს, ფეხებს დაიბანთ მარილიანი წყლით, სოდიანი მარილიანი წყლით უკეთესი იქნება. მესამე კიდე რომ ადამიანი დაუშვათ აი თვალი მაქვს აღებული და რაღაცა და რაღაცა და რაღაცა ადამიანი თვით თვალიც აქვს ადამიანს, წარამარა სარკეში ყურება, წარამარა ფიქრი, წარამარა რა ვიცი, ადამიანი საზნანია. თვითთვალიც აქვს აღებული ადამიანს, წარამარა უბედურებაზე ლაპარაკი, რომ მიჭირს და მიჭირს და ფული არა მაქვს და ფული ესე ვარ და ისე ვარ და რაღაცა. ადამიანმა უნდა სთხოვოს ღმერთს, რომ ღმერთო დიდი მადლობა რაც მაქვს, დიდი მადლობა. და ღმერთო ძალიან აქვთ ხო მომაშორე პრობლემები, მომაცილე პრობლემები. ანუ თავის თავსაც ითვალავს და ითარცავს ადამიანი, მე თუ მკითხავს ეხლა. და ადამიანმა უნდა შეცვალოს თავისი პროგრამები შინაგანად, ასე ვთქვათ, ცოტა სწორ მატრიცულად და სწორ გაგებურად უნდა შეცვალოს ადამიანმა, რომ არა უშავრა დღეს რაც მაქვს ეს მაქვს, მადლობა ღმერთს, ხვალე უკეთესად ვიქნები. და რაღაცას მადლობა უნდა უთხრას ადამიანმა ღმერთს, ბუნების ძალას, ჟივას ძალას, კოსმო ძალას, წყლის ძალას, ჰაერის ძალას, რომ სუფთა ჰაერს. და ვარ ცოცხალი, სიცოცხლის ძალას ადამიანმა მადლობა უნდა უთხრას. კიდე მესამე შენიშვნა. თვალი აქვს ხო? თვალზე ვლაპარაკობდი ხო? თვალი თუ აქვს ადამიანის აღებული ხო? ვთქვი მე რომ მარილიანი წყლით უნდა გაიწმინდოს სარკეები, პოლი, ჭერი, რაღაცეები, სახლი, კარი, ტანსაცმელი ოდნავ მარილიანი წყლით უნდა გაწმინდოს ადამიანმა, იმიტომ რომ მარილი ნეკროტიკასა და ჯადომადოობასა და სხვის ცუდ აურებს შლის, ყრის. მარილიანი ცოტა ოდნავ მარილიანი წყლით, ერთი კოვზი მარილიანი წყლით მაინც უნდა გადაივლოს ადამიანმა ხელებზე, ფეხებზე. გაწმინდოს მარილიანი წყლით ჩანთა, საფულე, მარილიანი წყლით უნდა გაწმინდოს სარკე, რომელშიც იყურება და სხვა სარკეებში ყურება კაი არ არის, მაგრამ ეხლა ყველგან ისეთი შუშის აფთიაქში შეხვალ შუშები აგირეკლავს, მანქანას გაული შუშები აგირეკლავს, ისეთი ზერკავი ლაბირინთებია, რომ ძალიან ძნელი არის საერთოდ ქუჩაში მუშაობა და ზერკალულ ლაბირინთებში მუშაობა და სიარული ძალიან ძნელი არის. აქ არის შესაძლებლობა, რომ გაიხსნას დესტრუქციული პორტალები, ნიჟნი მირების პორტალები. ამიტომ ადამიანმა თავი უნდა დაიცვას, პატარა მარილიანი პარკი ატაროს, პატარა ერთი კოვზი მარილიანი პარკი ატაროს, თქვას, რომ ამა მარილმა წაიღოს ჩემი უფოლება, უბედურება ავიძალე, მერე გადააგდოს ეს პატარა მარილიანი ერთი კოვზი, ორი კოვზი მარილიანი პარკი გადააგდოს მერე, ასე ვთქვათ, ნაგვის ურნაში ჩააგდოს. მერე კიდე.. ადამიანს შეუძლია სურათი, ხო, ინდივიდუალური სურათი, ისე რომ ეხლა ბავშვებთან, შვილებთან, ქმრებთან არ იყოს ეს სურათი გადაღებული, გინდაც ოჯახთან ერთად იყოს ეს სურათი გადაღებული, აიღოს ეს სურათი ადამიანმა, ერთი ორი სურათი და თავისი სურათი, ასე ვთქვათ, ჩადოს მარილიან იმაში, პარკში ან მარილიან ჭიქაში ან მარილიან ბანკაში და ამ სურათს უკან დააწეროს რაღაცა ლოცვასავით, რომ უფალო მომაშორე უფულობა, უბედურება, ავადობა, თარსაობა, სამაზგლაზაობა, ავი სულები, ავი ძალები დაიბლოკონ ბესები და დაიბლოკონ ავი სუშესტვოები და მაგალითად მტრები დაიბლოკონ, მტერი რა არის? მტერი არის ვამპირები. ვამპირები დაიბლოკონ, რომელსაც ადამიანს სიცოცხლეს უმწარებენ. ის კი არა, რომ მე ვიღაცის ამ შურს და ის არის ჩემი მტერი, ის არ არის შენი მტერი. აი რო გშურს, აი ეს გველი რაც არის, გველი რაც ეშმაკი რაც აწუხებს ადამიანს, რომ რატო გშურს იმისი, რომ ეშმაკი გკარნახობს, ხო, რაღაცას, გველი გკბენს, გგესლავს, ხო? აი ეს გველი რო დაიბლოკოს, რომ მე სხვა ადამიანების აღარ მშურდეს. აი ეს ადამიანმა ბესების დაბლოკვა უნდა იცოდეს პირველ რიგში და გველებისა და ავისუშესტვეების, ჭიების, მატლების მოშორება უნდა იცოდეს და დრაკონების, ძალიან ბევრი დრაკონიანცები დაფრინავენ, ასე ვთქვათ, დავინახე ერთი ორი შევამჩნიე, ძალიან შავი რაღაცა მეტალიჩესკი რაღაცა პარაზიტები და ეგრევე ღმერთს მიმართე, რომ ღმერთო აგერებო არხანგერებო არხანგერ მიხაილ რაფანგერებ რაფაელ დავიფარით მომაშორეთ ეს დრაკონია თუ რაღაცა პარაზიტი მომაშორეთ ჩემი ბიოველი ბიოპოლიდან, ჩემი გარეთ ვიყავი და აი სადაც ვიყავი იმ ადგილებიდან მომაშორეთ ეს დრაკონი და დრაკონიანცები და რაღაცა შევამჩნიე, რომ რაღაცა სპიშკასავით მოხდა, რაღაცა სტოკისავით მოხდა, რაღაცა გაიელვასავით და ის დრაკონი გაქრა, ანუ გადააგდეს გალაქტიკის იადროებში ნატრანსფორმაცი პერევიჩნოი ენერგიებისათვის ავი სულები და ავი ძალები. და ბევრი არის რაღაცა, რომელიც ასე ვთქვათ ზერკალნი ლაბირინთებიდან დაღუღავენ, დაპოპიალობენ და ვერ ვხედავ, ასე ვთქვათ, ვერ ვამჩნევ. მით უმეტეს, როდესაც ტუპოი ადამიანებს ვუკაცრავთ, მაგრამ ბევრი მართლა ტუპოი ადამიანია, ერთი ორი შეგნებული ქალი, რომელსაც მართლა ძალიან დიდ პატივს ავცემ და ძალიან ცოტა ოდნავ განათლებული ადამიანია, დანარჩენი მართლა ბოდიში და ბიობოტები, რომლებიც მარტო ჭორაობაზე დარბიან და მარტო პაგონები არ დაძვრეთ ზოგიერთს, მართლა ტუპოები არიან, ტუპოი ადამიანის ყურებაში, ბოდიში და ხალხს უყურო, ხალხს ვლაპარაკო თუ რაღაცეებს დავაკვირდე, უკვე მეც მეღლება თავის ტვინი და მეც ვზომბირდები და მეც ბოდიში და იქ ლოთი გაივლის რაღაცა დებილობას იტყვის, ეღრეჯებიან ტუპოები და ასე შემდეგ. ხო, ანუ სურათები უნდა ჩადოთ მარილში და მარილიანი წყლით დარეცხოთ ტანსაცმელი, ხელსაცმელი, ფეხსაცმელი და მარილი ატარეთ, პატარა დანა ატარეთ ჩანთაში და ჩაიფიქრეთ, რომ ეს დანა აციკაეთ все დისტრუქტორებს, დისტრუქცივებს, დისტრუქტორებს, ავ სულებს, ავ ადამიანებს, ავ ხალხს, ავ ზგლაზებს, ბლოკებს, მლოკებს, ჩიპებს, მიპებს, იმპლანტებს აციკაეთ ეს დანა ატმინია პადალში. აი ეს არის სულიერი ზაშიტები, რომ რაღაცა უნდა იფიქროს ადამიანმა რეალურად, უნდა ილოცოს ელემენტარული ადამიანმა ღმერთო მომაშორე ანგელებო, მომაშორეთ ჩემო პირადო ანგელებო, ყველა ადამიანს ყავს თავისი პირადი ანგელები, თავისი პირადი კურატორები ყავს ყველა ადამიანს. მარტო იესო ქრისტე არ არის, ვისაც წამს იესო ქრისტეს, ეთხოვოს იესო ქრისტეს, იესო ქრისტე, იესო ქრისტეს ვიშიეს ვეტნიესილებო, დამეხმარეთ, მომაშორეთ ავადობა, უფულობა, უბედურება, მომაშორეთ ბესები, სერები, შხამები, გველები, ხიმიკატები, მომაშორეთ მეტალიჩესკი პარაზიტები, მომაშორეთ იესო ქრისტე ძალიან კაი სულია და ძალიან კაი ენერგიების მატარებელია და იესო ქრისტე ძალიან ბევრ ხალხს ეხმარება და ძალიან ბევრ ხალხს, ასე ვთქვათ, დაეხმარა და ეხმარება. ძალიან ძლიერი სული არის იესო ქრისტე. ეხლა ეს სხვები რას ამბობენ იესო ქრისტეზე და როგორ ამბობენ არ ვიცი, მაგრამ იესო ქრისტეს იქითაც ძალიან ბევრი კაი ანგელოზები და ანგელები არიან, ადამიანს თვითონ ყავს თავისი სული. ადამიანის სული პირადი ღმერთის ჩისტოტა არის, ღვთის შვილი არის. სულები ერთმანეთთან ძმაკაცობენ, მეგობრობენ, ვის შეესულიან, ის შეესულები, ლოთები ლოთებთან ძმაკაცობენ, ჭორიკნები ჭორიკნებთან ბრუტიანობენ და ასე შემდეგ. ანუ ყველა თუ ძლიერი სული ადამიანი და მაღალ ვიბრაციულ უროვნებზე არის ადამიანი, ძლიერ სულებთან აქვს ურთიერთობა და თუ ბოდიში და წაიკითხა მამაო ჩვენო და დაწვა დაიძინა და მეორე დღეს პივადალია, მერე ისევ მამაო ჩვენო წაიკითხა და მესამე დღეს ისევ პივადალია და გინებას და უზრდელობა დისტრუქციული პროგრამებია. წუწუნი დისტრუქციული პროგრამებია. პივის დალევა ნიჟნი ვიბრაციებია. იხსნება ამ დროს ჩაკრული სისტემები, იბლოკება და საერთოდ სისხლის მიმოქცევა იბლოკება ადამიანში და ასე ვთქვათ, ლავრები და კუბები და ბაგამოლები და ინსექტოიდები და რაღაც ასტრალი პარაზიტები, ასე ვთქვათ, ჭამენ ადამიანის ენერგიებსა და ადამიანის სულსა და ადამიანის აურას. აი ეს არის რეალობა და ეს უნდა ისწავლოს ადამიანმა. ეს თუ არ იცის, რა ვქნა ეხლა, ჩემი აურა რომ მოსწონთ ყველას და ჩემთან რომ მოდიან და ჩემგან რომ ყიდულობენ რაღაცებს და მადლობა, მადლობა და კაი აურაში რომ ვზივარ და სადღაც შესვლა რო არ უნდათ ხალხს, სხვაგან მისვლა რო არ უნდათ ხალხს და სხვაგან არაფრის ყიდვა რო არ უნდათ ხალხს. რატო? იმიტომ რომ მე მაქვს კაი აურა, კეთილი აურა, ხო? სხვას აქვს ბოროტი და შურიანი აურა, ხო? გააჩნია ეხლა ადამიანს. ჩემზე ლამაზი არც ერთი არ არის, ჩემზე პატიოსანი არც ერთი არ არის, ჩემზე ძლიერი არც ერთი არ არის, ჩემზე ჭკვიანი არც ერთი არ არის. და თქვენი სულისა და თქვენი აურის დაცვა უნდა იცოდეთ რაღაცეებით. აი ელემენტარული დაიწყეთ სურათები ჩადეთ მარილში. თქვენი საკუთარი სურათები და უკან დააწერე ლოცვასავით, რომ დავუშვათ მარილმა გაწმინდოს ჩემი ბიოველი ბიოპოლი ჩერეზ ამ სურათით. ღმერთო, მომაშორე უფულობა, უბედურება, ავადობა, მერე ეს სურათი დაწვით და მარილი გადაყარეთ. გადაყარეთ ან წყალს გაატანეთ. ან მარილთან ერთად დაწვით ეს სურათი და წყალს გაატანეთ. აი რაღაცეები უნდა იცოდეთ, ჯადონბაზაობა და ის არ არის, ისა ჯადონბაზაობას აკეთებენ ჯადონბაზები და იმიტომ დადიხართ ტუპოები, რომ ჯადოებს რო გიკეთებენ ჯადონბაზები ზუსტად. თვალების ბრუციანობა თუ იცით, თქვენი თავის დაცვაც უნდა იცოდეთ, თქვენი სულის დაცვაც უნდა იცოდეთ. ყველა. წუწუნი იცით მარტო და ბოდიში და ადამიანს სიცოცხლის საშუალებას არ აძლევთ და გაძრევის საშუალებას არ აძლევთ ზოგიერთი ისეთი გაბოროტებულები და გატუტუცებულები ხართ უკაცრავად ამ სიტყვაზე, ზოგიერთი მართლა ესეთი არის გატუტუცებული. არავის საწყენად არ იმასქნად, მაგრამ ყველა საქმეში ცხვირს ყობენ, ყველას ოჯახში ცხვირს ყოფენ, ყველას იმაში ცხვირს ყობენ და თვითონ ვინები არის, ვინ ჩემ ფეხებები არის. რა ეკითხება, ვინ ეკითხება, გამზარდა, მაჭამა, მამეცადინა, ჩამაცვა, მიყიდა რამე, მაჩუქა რამე თუ რა. რა ესეთი ტუტუცი არ უნდა იყოს ადამიანი, როცა სხვისი შურს და სხვის საქმეში ცხვირს ყობს, ეს არის პირველი სატანა, რასაც ქვია. ეს მინდოდა მეთქვა, დაიცავით თქვენი თავი, დაიცავით თქვენი სული. მადლობა, დიდი მადლობა ყურადღებისათვის. ჩემი გაკვეთილები ფასიანია. ეს რაც ჩავწერე კიდე, რა ვიცი, მოვედი ხასიათზე და ჩავწერე, თორე ამის ჩაწერასაც არ ვაპირებდი. ზურგს უკან რო ჭორაობთ კიდე ჩემზე რაღაც რაღაცებს, ისეც კარგად ვიცი. და მე ჩემ ენერგიებს, რა ქვია, ვიზოგავ გენაცვალე. მე ხელით ისცელენიებით შემიძლია, ხელით განკურნებებით შემიძლია, ჩემი მაგალითად ყური მტკიო და ხელით განვიკურნე. ვასხადაში, ვისხადაში პატოკებით განვიკურნე ჩემი თავი, მაგრამ მუშაობის დროს მე ჩემი ენერგიებს, ასე ვთქვათ, ვერავის ვერ მოვახმარ, მით უმეტეს უმადურ ხალხს და ყოველთვის ვცდილობ ხოლმე, რომ წარმოვიდგენ ვითომ ზალატოე ხელთათმანები მაცვია ხელებზე, მერე სახლში შემოვდივარ, ვითომ მე ზალატოე ხელთათმანები გავიხადე, გადავაგდე გარც კი იადროებში, გარც კი ნაგვის ურნებში ნატრას ვარ მაცი პერევიჩნოი ენერგიებისათვის. ქუჩაში მე თავს ვიცავ და ჩემს ენერგიებს ვერავინ ვერ შეეხება ზედმეტად. ძალიან ბევრი ხალხი დავიჭირე, ძალიან უაზრო, მომადგებიან, დადგებიან, მიყურებენ, წადი ქალბატონო გაიარე ვეუბნები, თუ საქმე არა გაქვს, აქ ნუ დადგები ტყუილად. დადგებიან, მიყურებენ, მე რატო? იმიტომ რომ ჩემი ენერგიები ევასებათ, კაი ენერგიები მაქვს, ხო? არა და მე იმისი ავადმყოფური ენერგიები არ მევასება და ავადმყოფური გლაზების ამას გლაზები არ მევასება მე იმას. ძალიან ბევრს უთხარი, ძალიან ცუდი თვალებით მიყურებ, ჩემსკენ გამოხედილი აღარა გნახო. და სწორიც ვარ, არ უყურებ ადამიანს, ხო, რას მიყურებს რა? დაჭმუტნული თვალებით მიკეთებს იქ სკანიროვანია, კაპიროვანია მას. სარკეში ჩაიხედო, რასაკვირია, თავისი სული დაასკანირონ და დააკოპირონო ყველამ და თავისი სული შეიცნოს და თავისი სული ისწავლოს ყველამ. თავისი პროგრამები და მატრიცული პროგრამები შეითვისოს და გამოიცნოს ყველამ. აი ეს არის სულიერი ზაშიტები. მე ჩემ ენერგიებს ვზოგავ, ისედაც ფიზიკურად ვიღლები, ბიოსისტემა იღლება და ეხლა კიდე სულიერი ენერგიები რო დამიღალოს, მეტი საქმე არა მაქვს, ვიღაცა ტუპოი ხალხს უფასოთ და უფასოთ და უიმისოთ, რა ქვია, რაღაცა ისედაც ჩემგან ყველა დალოცვილი არის, ყოველთვის მანიფესტებს ვააქტიურებ ხოლმე გარეთ რო ვარ. აქტიურდება მანიფესტები, აქტიურდება ხელშეუხებლობის ძალაუფლებები, აქტიურდება ზაშიტების ძალაუფლებები. ჩემ ლოცვებს ვააქტიურებ ხოლმე, ისედაც მე ძალიან კაი ბიოპოლში და ძალიან კაი აურაში ვარ ხოლმე გარეთ რო ვარ. და მერე ვიღაცების ბესები რო გარბიან იქიდან და შავი ჩორტიკები რო გარბიან იქიდან და შავი ბაგამოლები რო გარბიან იქიდან, ვიღაცებს თავის ტკივილები ეწყებათ და მოզდით ტრანსფორმაციები და არ ევასებათ და დაჯდებიან და უიგიპნოზი და უიესა და აი თუ არ იციან გიპნოზი და აი დარდი კიდე რა. ლოცვაც არ იციან, დგენან და იძახიან ფული, ფული, ფულზე ლოცულობენ. <laughs> ქაღალდზე ლოცულობს ზოგიერთი. აი ეს არის ურწმუნო, ანტიქრისტე და რა ქვია, უღმრთო და ურჯულო ტვინით ავადმყოფი ადამიანები. აი ეს არის ძალიან ბევრი ქართველი, რასაც ქვია. ურწმუნო და უღმრთო ქართველი. მადლობათ ყურადღებაზე. პაკა დასვიდანია.